Georgian American Airways. წარმოგიდგენთ გადაცემას ქუჩის აკადემია. მოგესალმებით ყველას, მადლობას მოგახსენებთ. მე გახლავართ გაგა ნიჟარაძე, ფსიქოლოგი. ვკითხულობ რამდენიმე ფსიქოლოგიურ საგანს თავისუფალ უნივერსიტეტში. ვეწევი კვლევით სამუშაოს. ჩემი სპეციალობა კულტურის ფსიქოლოგია და სწორედ ამაზე მინდა დღევანდელი საუბარი ამას მიუძღვნა. ერთი თხოვნა მაქვს, თუ არ დავარღვევ ძალიან გადაცემის ფორმატს, რომ თუ შეკითხვა გაგიჩნდათ, გამაჩერეთ და მკითხეთ. ნორმალურია, ხო? რაც მეტი შეკითხვა იქნება, მით უკეთესი. დავიწყოთ, კულტურა რა არის? კულტურა რა არის? ბევრი განსაზღვრება არსებობს, ძალიან ყველაზე ზოგადი ეს არის. ის ყველაფერი ის, რითიც ადამიანი განსხვავდება ცხოველისგან. უფრო ვიწრო განსაზღვრება ეს არის ის, რითი ერთი ხალხი განსხვავდება მეორისგან. და კიდევ ერთი განსაზღვრება ის, რომ კულტურა გახლავთ კოლექტიური პროგრამირების სისტემა. ანუ ჩვენ ვიბადებით გარკვეულ კულტურაში, გარკვეულ ოჯახებში, გარკვეულ სკოლებში დავდივართ, ეზოებში, უბნებში და ასე შემდეგ. და იქაურ წესებს ვსწავლობთ, ზოგჯერ ვიღებ, ზოგჯერ არა, მაგრამ ასეა თუ ისე კულტურა გვასწავლის, რა არის კარგი და ცუდი, რა არის გებრიელი და უგემური, რა არის კეთილი და ბოროტი, რა არის ღვთიური და ამქვეყნიური და ასე შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვიბადებით როგორც hardware-ი, ანუ კომპიუტერი, ძალიან მეტაფორულად, და შიგნით რა ჩაიდება, ეს არის უკვე კულტურის საქმე. Ну, არა მარტო კულტურის ცხადია, შეიძლება პატარა კულტურული თავისებურებები იყოს ოჯახებში, სუბკულტურებში, უბნებში, სკოლებში და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადად მაინც ჩვენი კულტურის ღირებულებებს, ქცევის სტერეოტიპებს და ასე შემდეგ ბევრ ამას ვიღებთ, რადგანაც სწორედ გვექნება საუბარი. კულტურა აყალიბებს ჩვენს იდენტობას. ვინ ვარ მე? ის რომ მე ვარ ბიოლოგიურად მამაკაცი, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს, რომ მამაკაცი ვარ. უნდა კულტურა მასწავლოს, როგორ უნდა მოიქცეს ქართველი მამაკაცი, ქართველი იქნება ბერძენი თუ ესკიმოსი, არ აქვს მნიშვნელობა. და ამ მხრივ სწორედ კულტურა software-ის როლს თამაშობს, პროგრამების. ძალიან ხშირად ამბობენ, საერთოდ ერთ-ერთი ტერმინი, რომელიც საქართველოში ვისესხეთ სამეცნიერო ტერმინოლოგიიდან, ეს არის გენი და ძალიან ხშირად ვამბობთ ქართული გენი, რომელიც ბუნებაში არ არსებობს. ეს ისეთივე სისულელეა, რო თქვა ქართული ფეხი მაგალითად. მაგრამ ნუ შემოვიდა და ვამბობთ, რომ გენეტიკურად ქართველები ვართ, გენეტიკურად მართლმადიდებლები და ასე შემდეგ, რაც გნებავთ გენეტიკურად და გნებავთ ფსიქოლოგიურად, აბსურდია. ნუ ამითი შემოვიფარგლოთ რა არის კულტურა. კულტურას გააჩნია ერთი თავისებურება, საკმაოდ პრინციპში გასაგები, მაგრამ ზოგჯერ საკმაოდ ნერვებისმომშლელი, რასაც ეძახიან ეთნოცენტრიზმს. აი ამ ჩემს საყვარელ კარიკატურაზე ჩვენ ხედავთ ხატვარ მარტორქას, რომელიც როგორც ხედავთ, თუ კარგად ჩანს, არ ვიცი, ბევრ ჟანრში მუშაობს, პეიზაჟი, ნატურმორტი და ასე შემდეგ, მაგრამ ყველგან ამოყოფილი აქვს თავისი რკა. ანუ დარწმუნებულია, რომ ყველა, ასე ვთქვათ, ხედიში აუცილებლად არის მისი რკა. ამას ფსიქოლოგიაში ეძახიან ეგოცენტრიზმს. როდესაც მე სხვა ადამიანებს განსაზღვრავ და საერთოდ ცხოვრებაზე წარმოდგენებს განსაზღვრავ იმის მიხედვით, თუ როგორ მესმის მე ეს ყველაფერი და ამაზე მეტიც ის, რომ მე ეს სწორი მგონია. და პრინციპში ერთადერთი ჭეშმარიტი. აი არსებობს ერთი ძველი ანეკდოტი. სამხედრო ოფიცერი მოხდა რაღაც ფილოსოფოსების წრეში, რაც გაიგონა საუბარი რაღაცა უზოგადეს რაღაცა
მოვლენებზე და მე თქვა რომ თუ ეგეთი ჭკვიანები ხართ მწყობრით რატო არ დადიხართო გესმით ხო ხლა სამხედროს ოფიცრისთვის მწყობრით სიარული არის ერთ-ერთი უმაღლესი მიღწევა და ვინც ეს არის ის ვერ ჩაითვლება თუნდაც ჭკვიანად ანუ ეგოცენტრიზმით ყველა ვართ მეტნაკლებად დაავადებული და ხშირად გაიგებთ ხო ამ ხელა წიგს რა გაკითხებს როგორ შეიძლება იყო ვეგეტარიანელი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ეგოცენტრული გამონათქვამებია და ყველას ჩვენთანაც მეტნაკლებად ეს გვახასიათებს აი იგივე ეთნოსის დონეზე ნუ კულტურულ ხალხურ თუ გნებავთ ეროვნულ დონეზე ამას ეწოდება ეთნოცენტრიზმი როდესაც სხვა კულტურების შეფასებას ვახდენ საკუთარი კულტურის სტანდარტებზე დაღნობით იმას რა უნდა ელაპარაკა სმარიცის ან რა ვიცი ფეხში შველა დადის ან რა ვიცი უამრავი ასეთი და ეხლა მინდა მოვიყვანო რამდენიმე მაგალითი ეთნოცენტრიზმისა რომელსაც ალბათ ნუ უკეთეს საილუსტრაციო ჩემთვის იმიტომ რომ ზოგიერთი მე გადამხდა ან ახლობლებში მოხდა მე მგონი დამახასიათებელია თითოეული ერთი სტუდენტი მყავდა ახალგაზრდა გოგო ძალიან კაი შესახედაობის არსტუ შტერი მაგრამ ცოტა ესეთი ცხვირაპრეხილი გოგო იყო ცხვირაპრეხილი არა ფიზიკურად არამედ მეტაფორულად და წავიდა ერთ სემესტრით თუ არ ვთქვი ავსტრიაში სასწავლებლად და რო ჩამოვიდა ქუჩაში შეხვდა უი ნუ როგორ ახარ აქეთ იქით და რა საბეჭდილება გაგმეთქი და უცებ ესე აწია ცხვირი და ჭუჭყიანები არიანო ვაჰ მეთქი ავსტრიელებზე ხო ბევრი რამე გამიგია გარდა იმისა რომ ჭუჭყიანები არიან და რაში გამოიხატა მეთქი გამოირკვა რა რომ თურმე ჭუჭყიანებს ავსტრიელები ჩათვალა იმიტომ იმაში ცხოვრობდა კამპუსში სტუდენტურ საერთო საცხოვრებელში რომ და სადაც იყო სამრეცხაო დიდი სარეცხი მანქანები და თქვა რომ სპორტულ ფეხსაცმელს რეცხავენ სარეცხ მანქანაშიო თავიდან მართალი გითხრათ ვერ დავიჭირე კავშირი მე დავფიქრდი და მივხვდი რომ ეს გოგო ამოდიოდა ჭუჭყის ქართული გაგებიდან უყურეთ საქართველოში ის რაც ეხება მიწას არის ჭუჭყიანი და ის უნდა იყოს კიდევაც ჭუჭყიანი რაც უკაცრავადა ჩვენი ტუალეტების მდგომარეობა ამის ილუსტრაციაა კარგი რომ ჭუჭყიანი ადგილი უნდა იყოს ჭუჭყიანი და თუ ის შეეხო სუფთას ის ამ სუფთას აჭუჭყიანებს ამიდან აქედან გამოდიოდა ასე ვთქვათ ფოლკლორული წარმოდგენიდან ჭუჭყზე მაშინაც ავსტრიაში არის სულ სხვანაირი წარმოდგენა და არა მარტო ავსტრიაში ხო როდესაც ჭუჭყიანი ადგილი უნდა იყოს სუფთა რაც ვინც ყოფილიყარ საზღვარგარეთ გინახე ხარ თუმცა აქაც გაუმჯობესება ამ ხრივ არის გასაგებად ლაპარაკო მეორე ერთხელ ვკითხულობ ლექციას იაპონურ კულტურაზე და ნუ სხვა თემებთან ერთად შევეხე რას რომ იაპონიაში არის ძალიან დახვეწილი კულტურა და ჩვევები საჩუქრების გაცვლა გამოცვლასთან დაკავშირებით. მე თქვენ თუ გაჩუქეთ კალმისტარი, თქვენ აუცილებლად უნდა მაჩუქოთ რაღაცა სხვა, მაგრამ ზუსტად იმისი ფასი. თუ მე თქვენ მაჩუქეთ უფრო იაფი, ეს ნიშნავს რომ თქვენ ასე ვთქვათ, ჩემზე დაბალი დონე ხართ რა. და თუ უფრო ძვირი, ამით ცდილობთ რომ მე მაგზნობიობთ რომ მე ვარ დაბალი დონე. და აი მას ყვები და უცებ ერთმა ბიჭმა პირველ რიგში იჯდა, ესეთი კაი დიდი შუბლი იყო და იტკიცა ხელი ამ შუბლზე და ეხლა მივხვდი რა მოხდაო. ну сходя მე და მე დავინტერესდი და სხვა სტუდენტების მოხდა ასეთი რამ რომ ზაფხულში ყოფილა რაღაც საზაფხულო საერთაშორისო ბანაკში აღარ ვიცი სად იქ გაიცნო ვიღაც იაპონელი გოგო და ომეგობრდა და წასვლის წინა დღეს იმ გოგომ აჩუქა რაღაცა იაპონური სუვენირი ამან ასე არ უნდაო რაღაც ფული ისესხა წავიდა რაღაცა და რაღაცა ესეთი სერიოზული ქართული საჩუქარი გაუკეთა რისმერეც ამ გოგომ გაუთიშა Skype, მეილი, ну, რაც კი შეიძლებაოდა და ეს ვერაფრით ვერ მიხვდა რატომ. სწორედ, იმიტომ რომ გესმით, ახლა ძნელი წარმოსადგენია, რომ ქალს რო ძვირფას საჩუქრებს, საჩუქარს აჩუქებ, ეს შეიძლება შეურაცხყოფად
ჩათვალოთ. ესე იგი, იმ გოგომ ჩათვალო, რომ ამ ბიჭმა გამიზნული შეურაცხყოფა მიაყენა, რომ შენ, ნუ, აღარ მინდა ჟარგონული სიტყვა ვიხმარო. მესამე მაგალითი, ერთი ქართველი ვიღაც ბიზნესმენი, რომელსაც არაბებთან ჰქონდა პარტნიორობა, ორი არაბი ჩამოვიდა სტუმრად, მოიწვია როგორც წესი და რიგია სახში, там სმელი არაბები იყვნენ, გაუშალა სუფრა, ну, სადღეგრძელოებით ერთი ამბით და ну, ერთ-ერთი პირველი როგორც საჭიროა, ჩვენი დედების სადღეგრძელო დავლიო და შენი მუსტაფა და შენი ალი შენ დედებს გაუმარჯოს. რადგან სა მუსტაფამ და ალი მოკიდეს ხელი დანებს და ეს მასმინძელი კინაღამ გამოასალმეს სიცოცხლეს. რატომ? იმიტომ რომ არაბეთში და არაბებში ოჯახის წევრი ქალების ხსენება არის, ну, დედის გინების ეკვივალენტი ზუსტად. გესმით ხო, როგორ ხდება კულტურული შეუსაბამობა? კულტურული შეცდომები იმის გამო, რომ ერთ მხარეს ვერ წარმოუდგენია, რომ მეორე შეიძლება სხვანაირად ფიქრობდეს. და ბოლოს, ჩინელების დიდი დელეგაცია იყო საქართველოსში ჩამოსული, ბოლოს ბანკეტი და ერთი შეთვრა ცოტა ჩინელი, და როდესაც კითხეს რა მოგეწონათ ყველაზე უფრო და რა არ მოგეწონათ თუ რაღაცა მსგავსი, თქვა რომ ყველაფერი ძალიან მომეწონა, მაგრამ ერთი რამე ვერ გავიგეო. ესე იგი, ყველაზე ხშირი სიმბოლოები საქართველოში, რასაც ეს ხალხი ნახულობდა, არის ტარიელი, რომელიც აღჭობს ვეფხვს და წმინდა გიორგი, რომელიც კლავს გველეშაპს, ხო? ეს ცუდი ხალხი ამ კარგ ცხოველებს რატო კლავს? ეს იყო მისთვის, ну, სულიად მიუღებელი, იმიტომ რომ ვეფხვიც და გველეშაპის და ლაო ჩინური არის, ну, წმინდა ცხოველები. ანუ უბრუნდები ეთნოცენტრიზმს, ეს არის ასეთ ტრადიციული შეცდომა, თუმცა გარდაუვალი ალბათ, როდესაც ვერ წარმოგიდგენია, რომ სხვა ქვეყანაში შენნაირი დამოკიდებულება რაღაცის მიმართ შეიძლება იყოს სხვანაირი და ზოგჯერ რადიკალურად სხვანაირი. იან რობერტსონი, ეგეთი ამერიკელი სოციოლოგი და ეგეთი რამ წარმოგვიდგინა, ну, საილუსტრაციოდ, თუ რამდენად განსხვავდება კულტურა ერთმანეთისგან, რომ ამერიკელები ჭამენ ხამანწკებს, მაგრამ არ ჭამენ ლოკოკინებს, ფრანგები ჭამენ ლოკოკინებს, მაგრამ არ ჭამენ კალიებს, ზულუსების ხალხია სამხრეთ აფრიკაში, ჭამენ კალიებს, მაგრამ არ ჭამენ თევზს, ებრაელები ჭამენ თევზს, მაგრამ არ ჭამენ ღორის ხორცს, ინდოელები ჭამენ ღორის ხორცს, მაგრამ არ ჭამენ ძროხისას, ქართველები სხვა რა ეწერა, მაგრამ რა მნიშვნელობა, ქართველები ჭამენ ძროხის ხორცს, მაგრამ არ ჭამენ გველებს, ჩინელები ჭამენ გველებს, მაგრამ არ ჭამენ ადამიანებს. ხოლო ახალი გვინეის ზოგიერთი ტომისთვის ადამიანის ხორცი დელიკატესად ითვლება. ახლა სრულიად არ მოგიწოდებ ცხადია კაც ჭამიობისკენ, მაგრამ უნდა გავიგოთ, რომ ის ხალხი ამას შიმშილით არაკეთებს. როგორც წესი, უმრავლეს შემთხვევაში კაც ჭამიობას აქვს სიმბოლური და რიტუალური ხასიათი, რომ ამითი, ასე ვთქვათ, როგორც წესი საკუთარ ნათესავებს გეახლებიან და ამითი მათი ძალა, სიბრძნე, გამოცდილება და ასე შემდეგ სიმბოლურად გადადის ჩემში და ამას წინა წავიკითხე ერთი შესანიშნავი მაგალითი, ვიღაცა მოხუცებული ახალი გვინეის წარმომადგენელი ჩიოდა, რომ ეს ახალგაზრდობა როგორ გათახსირდა, დაივიწყეს ჩვენი ტრადიციები, რანაირად აცვიათ, რას უსმენენ და ასე შემდეგ, ну, როგორც ჩვეულებრივ ხდება. და მაგალითად მოიყვანა ის, რომ ამას და ამას мама მოუკვდა და წარმოგიდგინეთ, არ შეჭამაო. ну, ხო რა უნდა ველაპარაკოთ. ну, იცით, ასეთი რამ რა თქმა უნდა ჩვენთვის მიუღებელია და ზოგადადაც მიუღებელია, მაგრამ გესმით არის, არსეუს ისეთი რაღაცა, რაზეც სრულიადაც არ უფიქრდებით, რასაც მაგრამ სხვა კულტურის წარმომადგენლებისთვის სასაცილო თუ არა ძალიან საკვირველია. მაგალითად ქრისტიანული, მე გულისხმობ მართლმადიდებლებს და კათოლიკებს, წესშეულება ზიარებისა, როდესაც ჩვენ ვჭამთ საკუთარი ღმერთის ხორცს. თქვენ მეტყვით, რომ სიმბოლურია, მაგრამ დოგმატურად ეს ასე არ არის. ითვლება, რომ სწორედ აი ამ ზიარების დროს ღვინისა და ამ, რა ქვია ქართულად,
ხო, სეფისკვერის ჭამისას ხდება სასწაული და ის გარდაიქცევა ნამდვილ ხორცად და სისხლად. რაც არც ერთ ქრისტიანს არ მოუვა დაუფიქრდეს რა შეა საქმე, მაგრამ ახლა მუსლიმისტვის ან ბუდისტვისთვის ცოტა იყოს გაუგებარი რამ არის. ეხლა მე არ ვიცი წაიკითხეთ თუ არა ანოტაციაში ამ ლექციის დავწერე რომ ყველაზე უკანასკნელი პაპუასი რომელიც ხორობს ამ ახალგვინეაზე და რომის პაპიან გნებავთ ვინმე სხვა ძალიან ცივილიზებული და წინწასული ევროპელი თუ რაღაცა ასეთი გაცილებით მეტად გვანან ერთმანეთს ვიდრე განსხვავდებიან ორივე ადამიანია და ახალშობილი პაპუასი რომ გაზარდო, არ ვიცი ბრიტანულ ან თუნდაც ქართულ ოჯახში, გარდა კანისფერისა არაფრით არ იქნება განსხვავებული ამ კულტურის სხვა წარმომადგენლებისგან. ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცა ბაზური მოთხოვნილებები, ჭამის, მის, სწავლის, ცნობის მოყვარეობის და ასე შემდეგ, და სწორედ კულტურა გვასწავლის, როგორ უნდა დავეკმაყოფილოთ ეს მოთხოვნილებები. გესმით რა, ჭამა არის ძალიან ყველაზე უფრო ბიოლოგიური მოთხოვნილება, ხო, წყლის ვასთან, ტუალეტში წასვლასთან ერთად. მაგრამ ნახეთ, როგორ არის ეს ყველაფერი გაფორმებული კულტურულად. ხო? ესე იგი, კულტურული როგორ უნდა ჭამო, ძალიან განსხვავებულია სხვადასხვა კულტურებში. Ну, იაპონელები, ჩინელები ჯოხები ჭამენ ჩვენ კოუზით და ჩანგლით. არა, კოუზი იმათაც აქვს. ну, მაგალითად, ნორვეგიელებს უყვართ შევწვარი თევზი მურაბით. მე წარმოსახვაც კი გულს მიირევს ამისა, მაგრამ მათთვის თევზის და ტკბილი გემო არის მიღებული, იმიტომ რომ კულტურა მასწავლა რომ ასეა საჭირო. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი საცივი, აი, ბოდიში, ვიღაც უცხოელისთვის გარკვეულ ეჭვს და უნდობლობას იწვევს ფერის და კონსისტენციის გამო და ასე შემდეგ. ანუ ყველას შია, მაგრამ ყველა სხვადასხვანაირად იკმაყოფილებს ამ მოთხოვნილებას. რა მინდა? დღეში წავიდა ვინადირო, ну, საქართველოსი ალბათ არა, ხო? ეს არის ვიღაცა უფრო მონადირე ტომების ხვედრი. მე რა მინდა? ფული მინდა. ფული სად არის? დედა ან მეგობარს ურეკავ, რამე საჭმელი გაქვს ამოვალ რა. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ან მივდივარ მაღაზიაში, ვყიდულობ კვერცხ თუ რაღაცა იქნება, ვამზადებ, ან მივდივარ რესტორანში თუ კაფეში, ვამზადებ სხვადასხვანაირი პროდუქტებიდან, სხვადასხვანაირი რაც ვამზადებ, ზოგი უმად ჭამს, ზოგი წვავს, ზოგი ხარშავს და ასე შემდეგ და ჭამის წესები. როგორ უნდა იჯდე ეს რაღაცა წვნიანი აქეთ გადახარო, იქეთ გადმოხარო, ჩანგალის ადგიჭირებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის კულტურის, ну, მონაპოვარი, არ ვიცი რამდენად არის, მაგრამ ასეთი წესია, ნორმაა. და თუ ამას არაკმაყოფილი ახლა გესმით რა არის? თქვენთან რომ მოიწვიოთ ვიღაცა უცხოტომელი და მე ხელი დაიწყოს ჭამა, არ გესიამოვნება და მეც არ მესიამოვნება. მაგრამ უნდა გაიგო, რომ ეს მის კულტურაში არის ჩვეულებრივი რამ. და ამ მხრივ არ შეიძლება ითქვას, რომ ჩემი კულტურა უფრო მაღალად დგას ვიდრე იმისა. კი, რაღაცა კრიტერიუმები არის, მაგალითად ბავშვის სიკვდილიანობა თუ მაღალია, ესე იგი ვერ არის საქმე კარგად. ну, ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი, ჯანდაცვა, განათლება და ასე შემდეგ. მაგრამ ну, ეს ყველაფერი საკმაოდ შეფარდებითია და იცვლება. ახლა იაპონიაში თქვენ რო 60-იან წლებში გეთქვათ, რომ იაპონური ტექნიკა საერთოდ რამეს წარმოადგენს, მოუხდებოდით ყველა სიცილით, იმიტომ რომ ცნობილი იყო, რომ იაპონური, რასაც უშვებდნენ რადიო მიმღებებს და ასე შემდეგ, იყო საშინელი ხარისხი, ეხლა რომ ჩინურია, იმაზე უარესი. მაგრამ ყოველი შემდგომი თაობა ამ რაღაცა მოწყობილობებისა იყო უკეთესი, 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 სანამ არ ჩაძირა დასავლური. ნორვეგიული ტანდბერგი და გერმანული უხერი მაგალითად, მე კი ჯერ კიდევ მახსოვს. ეხლა კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განზომილება თუ შეიძლება ითქვას, ეს არის ეგრეთ წოდებული ინდივიდუალიზმი, კოლექტივიზმი.
რას ნიშნავს ეს? ძირითადად პროტესტანტული ტრადიციების და ანგლოსაქსური ქვეყნების უმრავლესობა განეკუთვნება და ევროპის ზოგადად განეკუთვნება ინდივიდუალისტურ კულტურას, რომელიც მოიტანა პრინციპში პროტესტანტიზმმა, სადაც ერთ-ერთი მოიხსენება რეფორმაციის დროინდელი ომები და ასე შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც პროტესტანტებმა მოიტანეს, ეს იყო ის, რომ ადამიანს და ღმერთს არ ჭირდება შუამავალი ღვთელსახურის სახით. მე პირდაპირ მივდივარ ცაში. და ამან პრინციპში შობა ინდივიდუალიზმი, რომ მე აღარა ვარ მრევლის წევრი. მე შემიძლია ჩემთვის ვილოცო, ჩემთვის ვიმარხულო ან არ ვიმარხულო და ასე შემდეგ და მე თვითონ გავარკვიე ურთიერთობები უზენაეს ძალებთან, ხო? ასე თუ ისე ჩამოყალიბდა ინდივიდუალისტური კულტურები დაახლოებით მე-14-მე-15 საუკუნეებიდან. ამის ნიშნები იყო ანტიკურ ცივილიზაციაშიც, საბერძნეთში და რომში, მაგრამ ახლა ერთი პერიოდი ინდივიდუალისტურმა კულტურებმა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს ეკონომიკურად. პირველ რიგში ბრიტანეთმა, მერე ამერიკის შეერთებულ შტატებმა და ასე შემდეგ. ახლა ამას აღარ გავაგრძელებ, უბრალოდ მოკლედ დავახასიათებ, რაში მდგომარეობს. აი ეს ორი სიმბოლო. ეს არის, მოგეხსენებათ, ჩვენი სილვესტრი, რომელიც მარტო ხოცავს მთელ აზიას, ხო? და თუ დააკვირდებით ამერიკული და ასეთი ტრადიციის ფილმებს, ერთი კაცი აკეთებს ყველაფერს და თუ ყავს გუნდი, ისე რა, დამხმარეებად. ჩინურ, რუსულ და ასე შემდეგ ფილმებში ეს ყველაფერი ხდება გუნდურად. ანუ ინდივიდუალისტურ კულტურაში საზოგადოების ერთეული არის პიროვნება და მისი ეგრეთ წოდებული ვიწრო ოჯახი, ანუ მეუღლე და შვილები, ძმები, მშობლები და ასე შემდეგ უკვე აღარ არიან აი ამ ერთეულში. ეს არ ნიშნავს, რომ მათ ნაკლებად უყვართ ეს ძმები ან მშობლები, მაგრამ ისინი ცალკე ერთეულებად არიან. აი ორი ძალიან კარგი ფსიქოლოგი არსებობს, როსი და ნისბეტი, რომელიც შესანიშნავი წიგნი დაწერეს და სწორედ ამ თემაზე აქვთ ასეთი რამ, ძალიან დამახასიათებელი, ორივე ამერიკელია, მაგრამ ერთი არის წარმოშობით შოტლანდიელი, მეორე კი ებრაელი. ხო და ეს ებრაელი წერს, რომ მე თუ ყოველ კვირაში ერთხელ მაინც არ დაურეკე ბიზაჩებს და არ ვკითხე როგორ ახარ, ჩამთვლის, რომ წახდენილი ადამიანი ვარ. და შოტლანდიელი ამბობს, მე რო დაურეკა ბიზაჩებს და ვკითხო როგორ ახარ, ძალიან გაუკვირდება, გაღიზიანდება და ჩათვლის, რომ რაღაცა მჭირდება მისგან. გესმით? ჩვენთვის ესეთი რამე არის, მაიდამაინც გასაგები არ არის, მაგრამ ასეა. ინდივიდუალისტურ ქვეყნებში მე შეიძლება კულტურის წარმომადგენელი თუ არ, ჩემ შვილს შეიძლება ყოველდღე მივცე, რა ვიცი, $5 ჯიბის ფულად და აღარ ვეკითხები რაში დახარჯავს. შეუძლია ნაყინი იყიდოს და შეუძლია დააგროვოს და იყიდოს, არ ვიცი, ველოსიპედი ან რაღაცა მსგავსი. თუ დააკვირდებით ჩემ საყვარელ რომან სამ მუშკეტერს, ეს ოთხი მეგობარი, ხო, იყვნენ გადაბმული ძმაკაცები და ასე ვთქვათ სიმბოლო მეგობრობისა. ამდროს ერთმანეთის ნამდვილი გვარები არიცოდნენ. თუ გახსოვთ. ხა მე ჩემი ძმაკაცის ბებიას რაფერის კაბა ეცვა ქორწილში, ის ვიცი. და სადღაც მესამე მეოთხე თაობამდე. არა. არის პრივატული გარკვეული ზონა, არის, სადაც შეჭრა არის საშინელი უზრდელობა. რაც შეეხება კოლექტივისტურ ქვეყნებს, ესენი იყოფიან ორ ნაწილად. ერთი არის დიდ ჯგუფებზე ორიენტირებული და მეორე მცირეებზე. დიდ ჯგუფებზე ორიენტირებული კარგი მაგალითია ჩინეთი ან რუსეთი. რუსეთში ვინც ყოფილა, მე кайხანი არ ყოფილა, მაგრამ კარგად მახსოვს, უცხო ადამიანმა შეიძლება მოგცეს შენიშვნა ტრანსპორტში, მაგალითად, რომ შენიშვილი ცუდად იქცევა, ან ბილეთს რატო არიღებ. ხო, საქართველოს ეგრო გითხრა, წადირა შენიშვნა მიხედე ეტყვი, ხო, ცხადია. ეს არ არის შენი საქმე, მაგრამ მისთვის შენ და ყველა დანარჩენი არის თანასწორი წევრი დიდი
ერთობისა, რომელსაც ქვია არც თუ ისე კაფიო, მაგრამ ქმედითი სახელი ხალხი. Და არის კიდევ ეთნოსები, რომლებიც არიან მცირე ჯგუფებზე ორიენტირებული, როგორც მაგალითად ქართველები. Სადაც საზოგადოების ერთეული, ეს არის, ნუ დავარქვათ ამას ვირტუალური სოფელი. ჩემი ჯგუფი არის ის ხალხი, ვინც მოვა ჩემ პანაშვიდზე. Და უფრო ვიწროთ, ვინ დარჩება ქელეხზე. Და ასეც ვეძახი ნოსტრია დავარქვით, ლათინური სიტყვიდან ნოსტრი, ჩვენიანები. Სადაც ყველა აი ამ ჯგუფს ყავს თავისი ექიმი, პოლიციელი, ადვოკატი და ასე შემდეგ. ხო, მე რო კბილი ამტკივდება, კი არ მივდივარ ჩემ პირდაპირად Royal Dent რაღაცა აწერია, არა, ურეკავ ძიან ნოდარს. ძიან ნოდარი ურეკავს დეიდა ბელას და ის მიიღებს მე ან უფასოთ, ან ურიგოთ, ან უკეთეს რაღაც ბჟენს მიკეთეს, ან ფულს არ მართოს, ან რაღაცა ესეთი. იმიტომ რომ მე მისი ჯგუფის წევრი ვარ. Და ჩემი ჯგუფის წევრი იმთავითვე უფრო ახლობელია ჩემთვის და უფრო მეტი უფლებები აქვს, ვიდრე ნებისმიერი სხვა ჯგუფის წარმომადგენელი. დააკვირდით საქართველოში, აი ეს 300-400 კაციანი ჯგუფები რაღაცნაირად გადადის ერთმანეთში და მოიცავს მთელ საქართველოს. და პირველ რიგში შენ გეკითხებიან, რომ გაიცნობენ, განსაკუთრებით უფროსები, რაგვარი ხარ, ოჰ, სადაორია, ამის ეს თუ ისნაუდი და რაღაცა და თუ მყარდება რაღაცა საერთო კავშირები, რომ შენ ვალოდიას ჯინჯარაძის მიშვილი ყოფილხარ, ეს უკვე კარგი, ესე იგი რაღაცნაირად ხარ მიღებული ამა თუ იმ ჯგუფში. და ჩემ ერთი მეგობარია, რომელთანაც ერთხელ ჩამოვიდა დიდი დელეგაცია საიდანღაც რაიონიდან და უნდა გვიშველო რა მოხდა და ჩვენი ნათესავი დაიჭირეს ჩასვეს ციხეში. რატო დაიჭირეს? იმიტომ რომ შეუვარდა სახლში ვიღაცას, მიაბას კამზე და უთოთი აწამებდა, რომ მაიტა ფულიო. Ну, аман утხრა, რომ ახლა სადაც ის ბაგის ადგილი იქ არის, ხო? რაც ნორმალური ადამიანისთვის ხადია. არა, შენი ნათესავია, ამიტომ უნდა დაეხმარო. გესმით რა არის ახლა? მე რო ჩემმა მეგობარმა, ახლობელმა რაღაცა დააშაოს, ჩემთვის არავითარი პრობლემა არ არის, რომ მივიდე სასამართლოში და ცრუჩვენებები მიცე, რომ იმ დღეს ჩემთან იყო, ჩაისვამდით. Და ასეც უნდა მოიქცე თუ ვარ ქართველი. და ასე შეიძლება ამერიკელის მოიქცეს, მაგრამ ეს მისთვის გაცილებით უფრო სერიოზული მორალური დილემაა ვიდრე ჩემთვის. რატომ? იმიტომ რომ კანონი მისთვის უფრო მაღლა დგას ვიდრე ცირე ჯგუფოვანი ურთიერთობების ნორმები. რომელია უკეთესი? ვერ იტყვი, ორივეს აქვს თავისი პლუსი და მინუსი. ამერიკაში ეს არის სერიოზული დეპრესიის ძალიან ფართო გავრცელება სწორედ სიმარტოვისგან, ხოლო საქართველოში, ნუ ძალიან უხეშად რო ვთქვა, სიზარმაცე. ანუ იქ პირველ ადგილზე არის დაყენებული კანონი კი და მეორე სამუშაოსთან დაკავშირებული ღირებულებები ჩვენთან ურთიერთ პერსონალური ესე ნუ პიროვნებათა შორის. რომ მე რო ჩემს ბოს დირექტორს უთხარ რომ დღეს ისე სამუშაოს ვერ შევასრულებ, იმიტომ რომ ჩემი მეზობლის სიდედრი გარდაიცვალა და უნდა მივიდე, ეს არის ჯერჯერობით, ჯერ კიდევ არის საპატიო მიზეზი, რომ დავანებო სამუშაოს თავი. თან ის სიდედრი შეიძლება არც მინახავს და ან მინახავს და არ მიყვარდა არასოდეს, მაგრამ თუ ნამდვილი ქართველი ვარ, ეს სოციალური ნორმა უნდა შევასრულო. ეხლა იგივე ბრიტანელისთვის ავადყოფი ბავშვი ან გარდაცვლილი სიდედრი, ეს არავითარი საფუძველი არ არის იმისთვის, რომ შენ უღალატო შენს პროფესიულ მოთხოვნილებებს. ეხლა ადამიანის საზოგადოებისთვის დამახასიათებელია, მოგეხსენებათ, იერარქია და დისკრიმინაცია. თუმცა მივდივართ იმისკენ, რომ მაინც თანასწორობა დამყარდეს. ახლა როგორ არიცით, ნებისმიერ, ნუ ნებისმიერ არა, მაგრამ ბევრ კულტურაში არის ერთი და იგივე აზრი წარმოქმნილი.
მოექეცი სხვას ისე, როგორც გინდა, რომ ის მოგექცეს შენ, ხო? ეს ძველბერძნებთან შეხვდები, სახარებაში შეხვდები, კონფუციუსთან და ასე შემდეგ. მაგრამ თუ წარმოიდგენთ, ვინ არის ეს სხვა? ახლა ყველაზე მაღალზნეობრივ ძველბერძნებს აზრადაც არ მოუვიდოდა, რომ ეს ნორმა ვრცელდება მაგალითად მონაზე ან ბარბაროსზე. ის არ იყო სხვა. ის საერთოდ არაფერი არ იყო. ან და ყველაზე კეთილშობილი რაინდი რომ მიდიოდა სადაც იერუსალიმში და აღთქმას აძლევდა თავის შეყვარებულს რომ სხვას არ გაეკარება 100 წელი, მისთვის ვიღაცა გლეხი გოგოს შეცდენა არ წარმოადგენდა ამ აღთქმის დარღვევას. გესმით? იმიტომ რომ ეს არ არის ფაქტიურად სხვა, ფაქტიურად ადამიანი. აი თუ კაცობრიობის რაღაცა ზნეობრივი პროგრესზე შეგვიძლია შეიძლება ლაპარაკი, მდგომარეობს იმაში, რომ ეს ამ სხვების არე იზრდება. ჯერ აღმოჩნდა, რომ ქალიც შეიძლება იყოს ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, ამაზე სერიოზული დებატები იყო მეთორმეტე-მეცამეტე საუკუნეში კათოლიკურ თეოლოგებს შორის, შეიძლება თუ არა ქალი ჩაითვალოს ადამიანად და ერთი ხმით მოუგეს, ისეთი ვინც თვლიდა, რომ კი. ну мере აღმოჩნდა რომ ქალმა შეიძლება რაღაცა მამაკაცური პროფესიები აითვისოს როგორც არის ну რა ვიცი მასწავლებელი ექიმი და მილიონი სხვა მაგრამ 100 წლის წინ თქვენ რო გეთქვათ რომ ქალი ექიმი ну კარგი რა ისევე აქ 40 წლის წინ ქალი საჭესთან ჩაითვლებოდა ну სულ ცოტა ძალიან ექსტრავაგანტულ და შეიძლება რაღაცა მაგიში წეველი და ასე შემდეგ. წევას ხადია პროპაგანდას არ უწევს. შემდეგ აღმოჩნდა რომ სხვა რასის, სხვა რელიგიის და ასე შემდეგ ადამიანები ადამიანები არიან. და საყოველთაო დეკლარაცია ადამიანის უფლებებზე, უფლებებისა ვრცელდება ყველაზე. თუმცა იერარქია და დისკრიმინაცია ჯერ კიდევ ბევრ კულტურაში არის. ну ყველაზე კლასიკური ერთ-ერთი იყო დაუშვათ ძველი ეგვიპტური, სადაც ყველაზე დაბალ დონეზე, ხო, სხვა შეიძლება საინტერესოა, რომ ეხლა როგორც ვკითხდება, ძველი ეგვიპტე არ იყო მონათლობელური სახელმწიფო. მონები იყვნენ, მაგრამ ეკონომიკა არ იყო ამაზე დაფუძნებული და პირამიდებს აშენებდნენ პროფესიონალები, რომელთაც კარგად აჭმევდნენ და კარგად უხდიდნენ. ასე ვთქვათ, მარქსიზმი ამ ამბავში ძლიერად ცდება. ხო და აი ეგვიპტური იერარქია, ხო? ყველაზე დაბალი დონე ეს არის ჯარისკაცები, გლეხები და მშენებლები, მერე მოდიან ხელოსნები, მერე წერლები, გადამწერები, მერე ქურუმები, ინჟინრები, ექიმები, მაღალი დონის ქურუმები, არისტოკრატია, ვეზირები და ბოლოს ფარაონი. ну ეს კლასიკური იერარქია, რომელიც ახსევე იყო ძალიან გავრცელებული ფეოდალურ პერიოდში, როდესაც ყოველ ამ ფენას ჰქონდა თავისი ტანისამოსი და თუ სხვას ჩაიცვალა, ეგრევე აჭრიდნენ თავს ან რამე სხვა შეიძლება ნაკლებად მნიშვნელოვან, მაგრამ არანაკლებ მტკივნეულ ორგანოს. და ბევრ ქვეყანაში ეხლაც არის, მაგალითად ინდოეთში თუ რასაც ძლიერად ებრძვიან, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ გამოდის. იქ არის კასტური სისტემა, მოგეხსენებათ, ოთხი ძირითადი კასტა: ქურუმები, ხედრები, გლეხები და ხელოსნები, კონი, ну, ზუსტად არ მახსოვს, მათი აღრევა არ მოსულა და არიან კიდე ეგრეთ წოდებული მიუკარებლები, რომელიც საერთოდ არა უწმინდურება და არა ადამიანება თვლიან. ну, ანუ დისკრიმინაცია და იერარქია, უბრალოდ იერარქიაზე დამყარებული დისკრიმინაცია შეიძლება იყოს კლასობრივი, შეიძლება იყოს კასტური, შეიძლება იყოს გენდერული. მაგალითად, აი გენდერული პროგრესის ნიშანი ახლა ამ დარბაზში მყოფ ქალბატონებს ხო მაჩვენონ თავისი საათები, უმრავლესობა მაჩვენებს დაახლოებით ეგეც, დიდს. 1:20-30 წლის წინ ქალის საათი იყო პატარა. რატომ? იმიტომ რომ
დიდი აქ იმას ვინც უფრო მაღლა სოციალურ კიბეზე. ყველაზე დიდი ხმალი აქ, რა ვიცი, იმპერატორს, ყველაზე დიდი ლიმუზინით მილიარდერი დადის და ასე შემდეგ. და ეხლა უცებ ქალის, ეხლა შეიძლება გაჩნდეს ესეთი ჰიპოთეზა, რომ თქვა კაცებს უარესი მხედველობა აქვს. არა. შენ ერთ ხედველობა აქვს იმათაც და ამათაც, მაგრამ შენი და პატარა კონდეს. შენი ადგილი პატარა. და ეხლა აი ეს რომ გაიზარდა თუნდაც საათის ზომა, მაჩვენებელია რომ გენდერული დისტანცია შემცირდა და მცირდება. Ну, შემდგომ ეთნიკური дискриминация, რელიგიური ასაკობრივი. გასაგებია ალბათ თითოეული რას ნიშნავს და და ის თუ ამა თუ იმ კულტურაში როგორია აი ესეთი იერარქია, რამდენად არის გამოყოფილი ერთი სოციალური ჯგუფი მეორისგან, ეს გაჩვენებს გარკვეულ განზომილებას და მახასიათებელია ამა თუ იმ კულტურის. ეძახიან ფემინისტურ და მასკულინურ კულტურებს. და თქვენ წარმოვიდგინეთ, ყველაზე მასკულინური კულტურა არის იაპონური, ხოლო ყველაზე ფემინისტური ეს არის ისრაელი და ჰოლანდია. ეს ნიშნავს, რომ სადაც მასკულინურია, მკვეთრად არის გაყოფილი ქალის და კაცის სოციალური როლები. იაპონიაში დიდი ხნის მანძილზე არ შეიძლებოდა ქალი ყოფილიყო მაგალითად მსახიობი ან დიქტორი, ან რაღაცა მსგავსი, ეს იყო კაცების პრეროგატივა. და იაპონურ ენაში არც ამ ბოლო დროს გაჩნდა, მაგრამ ადრე არ იყო ცალკე ცნებები დედა და მამა. იმდენად განსხვავებული სოციალური როლები ჰქონდათ. მშობელი ასეთი ცნება არ იყო. და ერთი კარგი იაპონური მაგალითი ახლა გამახსენდა. სადაც 20-იან წლებში მე-20 საუკუნის, როდესაც იაპონიამ დაიწყო მოდერნიზაცია, მოგეხსენებათ, გაჩნდა ასეთი იდეა, რომ ქალებისთვის დავაარსოთ რაღაცა სასწავლებელი. სადაც ასწავლიდნენ რაღაც მუსიკას, ენებს და ასე შემდეგ. გაჩნდა ელემენტარული შეკითხვა, ძალიან გასაგები იაპონელისთვის, რა თუნდა ქალს განათლება. და პასუხი იყო სუფთა იაპონური. და შესანიშნავი. აი წარმოვიდგინეთ დარბაისელი იაპონელი ქალი, რომელსაც ყავს ქმარი, რომელიც მუშაობს მაგალითად საგარეო საქმეთა სამინისტროში და აქვს სახში უცხოური წიგნები. წავიდა ეს კაცი სამსახურში და იაპონელმა ცოლმა, როგორც წესი და რიგია, დაიწყო სახლის დალაგება. აიღო წიგნი, მოწმინდა მტვერი და დადო უკან. და იმის გამო, რომ არ იცის ენა, შეიძლება უკუღმა დადოსო. წარმოგიდგენიეთ ეს რა საშინელება იქნება? ხო, ხო, მაშინ გავხსნათო. ანუ არგუმენტაცია არის სრულიად იაპონური. კარგი, ხო, ეს ხო ვთქვით. პირადი სივრცე და სხეულის ენა. ეს არის მნიშვნელოვანი პარამეტრები, რომელთაც განსხვავდებით ერთმანეთისგან. რა არის პირადი სივრცე? მე მახსოვს ერთ ადგილას მუშაობდი და მოვიდა ახალი თანამშრომელი, ახალგაზრდა გოგო, შვენიერი შესახედაობა, შესახედაობის ჭკვიანი, ყველაფერი თავის ადგილზე, მაგრამ გრძნობ რომ ნერვებს მიშლის. აი რატო? კი რა, რატო? და მე კიდე ერთი ორი სამ ფსიქოლოგი იყო, იმათაც თურმე ნერვებს მიშლის და მე მივხვდით რაშია საქმე. საუბრისას მოდიოდა ძალიან ახლოს და გიყურებდა თვალებში. ანუ არღვევდა ჩემს პიროვნულ სივრცეს. აი ჩვენი პიროვნული სივრცე არის რამდენიმე კონცენტრირებული წრე, რომელს შიგნითაც შემოსვლას სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებს შეუძლიათ. აი ყველაზე ახლო დაახლოებით წარმოიდგინეთ 25-30 სანტიმეტრის წრე, სადაც შემოდის მხოლოდ შენი ახლობელი. ძალიან ახლო მეგობარი, შეყვარებული ბავშვი და ასე შემდეგ. მერე ნაცნობი, მერე ფორმალური ნაცნობი და ბოლოს ესეთი ადამიანი, რომელსაც მოკლევადიანი ურთიერთობა გაქვს სრულიად ფორმალური, მაგალითად გამყიდველი მაღაზიაში. და ირკვევა რომ და აი გესმით, ასეთი ხალხი არ არის იშვიათობა, რომელიც ძალიან ახლოს მოდიან ხოლმე თქვენთან და არაკომფორტულოდ გრძნობ თავს, ან ერთ ნაცავი მყავდა, რომელიც ყველას კოცნიდა გაუთავებლად. და ნუ აი იმის დანახვა არ მიხაროდა რა, თუმცა ძალიან კაი კაცი იყო, მოდი გაკოცო. ყველას
არის ხოლმე ზოგჯერ ესეთი შეფერხებები, როდესაც ხვდები ნაცნობს და ქართული წესით არ იცი კარგად უნდა აკოცო თუ არ უნდა აკოცო და რაღაც ხდება ხოლმე თუჩების გაწევ გამოწევა და ზოგჯერ კი ზოგჯერ არა. ხო და აი ამ პარამეტრის მიხედვით კულტურები ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ყველაზე აი ამ ინდივიდუალისტურ კულტურებში ძალიან დიდია ეს პიროვნული სივრცე, ხოლო რაც უფრო სამხრეთით და აღმოსავლეთით მიდიხართ, ისევ კი არა, მუდამ მცირდება და ყველაზე მე სიმცირეს აღწევს იგივე იაპონიაში, სადაც იაპონურ ტოკიოს მეტროში არის ფიქსირებული ყველაზე მაღალი სიმჭიდროვე ადამიანისა. ამიტომ იაპონელები საუბრისას ახლოს დგანან ერთმანეთთან, მაგრამ ღმერთმა დაიფაროს, რომ შეეხონ ერთმანეთს. ეს არის საშინელი ეთიკეტის დარღვევა, უზდელობა და რას გნებავთ. რაც შეეხება დიდი დისტანციის მქონე კულტურებს, ეს არის ყველაზე უფრო არის სკანდინავია და ამერიკა კანადის აგრარული რეგიონები, სადაც რო აგზავნიან დაუშვათ სარეკლამო აგენტს, სპეციალურ ინსტრუქტაჟს უტარებენ, რომ ხელიც კი არ ჩამოართვა, შორიდან მიესალმე, რომ არ გაუჩნდეს დისკომფორტის შეგრძნება. და ამისი ცოდნა არის კარგი, სად ვისთან უნდა დადგე და თუ ამისი ჩვევა ან რა ვიცი რაღაც უნარი არა გაქვს, არ ეყვარებით. და ცალკეულ კულტურებში კიდევ რაღაცა საკმაოდ ეგზოტიკური ჩვევებია, მაგალითად აი სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში, ტაილანდი, კამბოჯა, ვიეტნამი და ასე შემდეგ, ღმერთმა დაგიფაროთ, რომ ვაიმე რა კაი ბავშვია, თავზე გადაუსვათ ხელი. Ну, ნიშნავს თუ ამას დაწყევლეთ და ნუ თუ გაასწერებთ იქიდან, კარგია, იმიტომ რომ ითვლება, რომ ყოველ ბავშვს თავზე აზის რაღაცა ფარველი ანგელოზივით ვიღაცა თავისი და ამისი გადასმა ნიშნავს ამის მოსპობას. არსებობს სამი ღირებულება, რომელიც ძალიან მჭიდროდ არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული. ეს არის სისუფთავე, დრო და ფული. სადაც პატივს ცემენ სისუფთავეს, იქ პატივს ცემენ დროსაც და ფულსაც. როგორც შეიძლება გასაკვირად არ მოგეჩვენოს. და ნახეთ ქართულ ენაში რა კარგად არის დანახული კი არა, ჩავლებული. ფული რა არის? ხელის ჭუჭყი. ფული ძალიან გვიყვარს, მაგრამ მასზე ლაპარაკი არის ცუდი ტონი. და ნერვებს გვეშლება, როდესაც გერმანიაში, საფრანგეთში ყოფნისას სუფულზე არის ლაპარაკი, იმიტომ რომ ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება. და ამასთან დაკავშირებით დროს ჩვენთან ნაკლები პატივისცემით სარგებლობს. ახლა ამბობენ, რომ ამერიკული ხუთი წუთი უდრის მექსიკურ ერთ საათს. ეს არის ის დრო, რომლითაც თუ დააგვიანე, უნდა ბოდიში მოიხადო. ეხლა მექსიკაში ეს არის 1 საათი, საქართველოში რამდენია? დაახლოებით 10-დან 20 წუთამდე, ხო? ალბათ. და ეს დრო მცირდება, ჩემი დაკვირვებით. ეხლა ადრე ხშირად ჰქონია ტელევიზიაში გამოსვლები და რაღაცა და როდესაც ვჯდებოდი, თქვა, პირველ საათზე დანიშნული, ვიცოდი, რომ 3-ის ნახევარზე ადრე ეს არ დაიწყება, იმიტომ რომ იქ ვასიკოს ადარი და კაბელი გაფუჭდა და ასე შემდეგ. ეხლა უკვე 10-15 წუთია მაქსიმუმ დაგვიანება. მექსიკაში, როგორც მოგახსენეთ, 1 საათი. ამიტომ არის სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა ბიზნეს ეტიკეტი. დაუშვათ, არაბულ ქვეყნებში უნდა დააგვიანო აუცილებლად. სადღაც უნდა მოხვიდე გერმანიაში, მაგალითად, ძალიან ზუსტად. და აი კიდევ ერთი საინტერესო მაგალითი კულტურული ცვლილებებისა, რომ ყველაზე აღმოჩნდა, რომ ყველაზე მეტად დროს აფასებენ ისევ და ისევ იაპონელები. რაც იყო წარმოუდგენელი 1960 წლის წინ, იმიტომ რომ იაპონელები ითვლებოდნენ ზარმაც, უქნარად და არაფრის
მაგნის ხალხად, რაც იმათ შვენივრად აჩვენეს, რომ ეს ასე არ არის, მაგრამ შეიცვალენ. საქმე რაშია, რომ იაპონურ კულტურას აქვს რაღაცნაირი ფენომენალური ნიჭი, რომ ყველაფერი კარგი, რაც არის გარშემო, ეს შეითვისონ და მიიყვანონ თავის იდეალამდე. თუმცა პრობლემა აქვთ საკუთარ გამოგონებებთან დაკავშირებით. რაღაც ესეთი დიდი გამოგონებები იაპონიაში პრაქტიკულად არ მომხდარა. რის თქმა მინდოდა? ხო, და ამითი გაასწრეს შვეიცარიელებსაც კი. ჩემი მეგობარი მიყვება ასეთ რამეს, რომ ვიღაცა იაპონელმა იაპონიაში მუშაობდა, დამიბარა, ნუ შეხვედრა დამინიშნა, რა ვიცი, ტოკუგავას ქუჩა 13 ნომერთან 3 საათზე მივედი. გავიდა 5 წუთი არ არის, 10 წუთი არ არის და ეს არის წარმოუდგენელი რამე. და 15 წუთში ძალიან აკოშინებული მოვიდა ვიღაც უცნობი სხვა იაპონელი და მითხრა, რომ იცი ის კაცი მოკვდაო. აი ეს ვისთან შეხვედრა მქონდა და სიკვდილის წინ დაიბარა, რომ ის კაცი მელოდება და აქ რა თქმა უნდა არა მარტო დროზე ლაპარაკი, არამედ სოციალური სახის შენარჩუნებაზე, რაც იაპონელისთვის არის უპირველესი ღირებულება, გაცილებით მეტი ვიდრე დაუშვა სიცოცხლის შენარჩუნება. კარგი, არც ერთი შეკითხვა ჯერჯერობით არ არის, უკვე გავედით ბოლოში. აგრძალული თემები საზღვარგარეთ, განსაკუთრებით ევროპაში. ფულზე ლაპარაკი არ შეიძლება, უბრალოდ ფულზე როგორ არ შეიძლება, ეს იაფი ეს ზვირია, მაგრამ ღმერთმა დაგიფაროს, რომ კითხოთ რამდენი გაქვს შემოსავალი და ხელფასი. არავითარ შემთხვევაში, ეს არის სწორედ პრივატული ზონა და ამაში შეჭრა არ შეიძლება. და კიდევ ერთ ჩემი ამხანაგმა მომიყვა ასეთი ისტორია. ექიმია საკმაოდ კარგ კლინიკაში და ყავდა პაციენტი ამერიკის არმიის მაიორი, რომელთანაც დაძმა კაცთა და ხშირად სეირნობდით, რომ ერთად რაღაცა პარკია იქვე. ხო, და ამ კაცმა მოუყვა თავისი ამბავი, რომ 5 წლის წინ ცოლმა უღალატა და ამის გამო გაშორდა და ამის მერე გაიჩინა ვიღაცა სხვა, მაგრამ იმასთან რაღაც სექსი არ გამოუვიდა, მერე კიდე ვიღაცასთან გაიჩინა, იმასთან გამოუვიდა, მერე ცოლს შეურიგდა, იმასთან არ გამოუვიდა. მოკლედ ბოლო 5 წლის მანძილზე ვისთან ქონია ამ კაცს ურთიერთობა, რა წარმატებით და სხვა დეტალებით ვიციო რა. და ერთხელაც ვეკითხებიო ერთი მითხარიო, რა მაინტერესებს ამერიკულ არმიაში მაიორს რამდენი ხელფას. Oh George, that's too intimate question. ძალიან ინტიმური შეკითხვა არის. გესმის, ეს ითვლება მეტად ინტიმურ და პიროვნულ შეკითხვად, ვიდრე, ასე ვთქვათ, სექსთან დაკავშირებული დეტალები. ავადმყოფობა, არავის არ აინტერესებს თქვენი ზურგი როგ ტკივა და არტრიტი გაქვთ. და ბავშვებზე საკუთარ ლექსიის სწავლა და ასე შემდეგ, ეგეც არ არის მიღებული. თუ არ არის ძალიან ახლობელი, ეგ სხვა საქმეა. მაგრამ ისე, ასე ვთქვათ, სადღაც სოციალურ ადგილას, საჯარო ადგილას გაიცანეთ ვიღაცა, აი ეს სამი თემა არ შეიძლება. ყველაზე კარგი თემა შინაური ცხოველები, ძაღლები, კატები. ამაზე და ტიპიური შეცდომები ამითი ბოლოსკენ გავალთ. მოგიხსენებათ, ამერიკაში ქერაკალზე შაყირი აღარ შეიძლება, თუმცა ეს იქედან მოვიდა. იტალიაში მაფიის ცხვენიათ და არ უნდათ ამაზე ლაპარაკი და რაღაცა ბიზნესმენების დელეგაცია იყო ქართველების პალერმოზე. და მაშინდელ ბიზნესმენები ნახევრად მოგიხსენებათ, ვინც იყვნენ, კრიმინალები და რაღაცა ბანკეტი რო გაეშალა ერთმა ყველაზე ჭკვიანმა სადღეგრძელო წარმოთქვა, რომ სიცილიის მიწის სასიქადულო შვილებს ვიტო ჯენოვეზეს და ლაკი ლუჩიანოს გაუმარჯოსო. რის შედეგადაც მოხდა ის, რომ მასპინძლები იმდენად დაიბნენ და გადაირიენ, რომ გავიდნენ საერთოდ დარბაზიდან. გერმანიაში ნაციზმი, გიტლერი, როგორც ქართველების ხშირად უყვართ ხოლმე ასეთი რამე,
გენდერული განსხვავებებზე ნაკლებად, ხოლო თუ მოხდებით ჩინეთში არ ელაპარაკოთ პოლიტიკაზე, იმიტომ რომ არ გეტყვიან და გამორიცხულია და არ კითხოთ როგორ არჩევთ ერთმანეთს თქო. შვენივრად არჩევენ. ჩვენ ვერ ვარჩევთ, იმიტომ, ესე იგი, რატომ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ფიზიკურად განსხვავებები ჩინელებს შორის არანაკლებია სულ ცოტა ვიდრე ჩვენ შორის. ჩვენ არ გვჭირდება ჩინელების გარჩევა ჯერჯერობით. რო დაგვჭირდება, შვენივრად გავარჩევთ. კიდე რა მაქაკა? ხო, საჩუქრები თუ მიდიხარ საზღვარგარეთ, ჯობია რომ იცოდეთ ვის, როდის და როგორ და რა აჩუქოთ, რომ იმ ბიჭებით არ გამოგივიდეთ კონფუზი. თქვა, ჩინეთში არ შეიძლება სახლში მიტანა ყვავილების. იმიტომ რომ ითვლება, რომ ამითი ამბობ, რომ სახლი არის უშნო და გალამაზება ჭირდება. მოკლედ, ყველაფერს აქ ძალიან ბევრი კულტურული რაღაც კონოტაციები, ასოციაციები და ასე შემდეგ და თუ მიდიხართ საზღვარგარეთ და გინდათ რომ კარგად მიგიღონ, ჯობია რომ ეს ყველაფერი იცოდეთ. ეს გითხარით და იუმორი. იუმორი საკმაოდ სპეციფიურია. ბევრ ქვეყანაში არის საერთო, მაგრამ არის სპეციფიური და ეხლა ბოლოს მინდა ორი ძალიან სასაცილო, არა ერთი ნაკლებად სასაცილო, მეორე ძალიან. ამბავი მოგიყვეთ კულტურული გაუგებრობისა. ერთი მომივიდა პირადად მე. ერთი ინგლისელი ყავდა სტუმრად, რომელსაც ძალიან მოეწონა ქართული კონიაკის რაღაცა სორტი. და წასვლისას ვაჩუქე ერთი ბოთლი. გავიდა იმის მერე 4-5 წელიწადი და სადღაც კონფერენცია არ გვინახე ერთმანეთი და სადღაც კონფერენციაზე უნდა შეხვედროდი და გაუგზავნე წერილი, რომ ჩამოდიერ რამე ხო არ გინდა ჩამოგიტანო. აი ის ბრენდი თუ შეიძლებაო ჩამომიტანეო, ცოტა დამრჩაო. ეს ვის 4-5 წელიწადის მერე. რადგანაც მე ძალიან ვიმხიარულე და ყველას უყვებოდი. სანამ არ მოუყევი კიდევ ერთ ინგლისელს. მე მითხრა, არაო, ესო ბრიტანული ზდილობა არის. გესმით? ამითი, ასე იგი, მაგზობია, რომ ძალიან მომეწონა და ძალიან თორე შეიძლება იმ საღამოსვე დალია ჩასვლისა. და მეორე იყო ეს შესანიშნავი ამბავი იაპონურ-სომხური ურთიერთობებისა. ეს მომიყვა სომეხმა კოლეგამ და მომიყვა როგორც მაგალითი იაპონელების, ну, თქვათ ასე, გულუბრყვილობისა. საქმე არის ასე, რომ რაღაცა პატარა ქალაქში სომხეთში ჩამოდის ორი იაპონელი რაღაცა ბიზნესისთვის. სიტუაცია არის შემდეგი, რომ ადგილობრივი მერი და ადგილობრივი დაუშვათ გამგებელი, ორი პირველი პირი ქალაქში იმდენად ვერ იტანენ ერთმანეთს, რომ ცდილობენ არ შეხვდნენ. და თუ ხვდებიან, ეს თავდება ხელჩართული ჩხუბით. ეხლა ბანკეც უმართავენ ამ იაპონელებს და ეუბნებიან ამათ უთხრეს, რომ ეხლა წესი ერთ მოიქეცით, თუ ეგრეა საჭირო, კარგი, კარგიო. თან ერთ-ერთი, ვთქვათ, მერი არის თამადა. Ну, როგორც წესი და რიგია, ყველაფერი კარგად მიდის. ხო, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომ სუფრაზე დევს ბევრი მოხარშული კვერცხი. აღარ მახსოვს რატომ, მახსოვდა და აღარ მახსოვს. ну, ყველაფერი კარგად მიდის უკვე ბოლოსკენ და ამ თამადამ მეტყობა ვეღარ მოითმინა და რაღაცა უკმინა იმ თავის მტერს რაღაცა ესეთ. და ისიც ეტყობა მზად იყო მოავლო კვერცხელი, ესე დაუმიზნა. მერე დაამუხრუჭა, შემოუარა მაგიდას და ესე შუბზე მიაჭალიტა და გავიდა. და სამარისებული სიჩუმე, წარმოიდგინეთ, უკიდურესად უაღრესა, უხერხული სიტუაცია. უცებ დგება ერთი იაპონელი, იღებს კვერს, მიდის აფთავჭა, პუ, შუბზე არტყავს და გადის. მეორეც იგივე საკეთებს და გადის და ყველა ამოისუნთქა. რო ესენი შტერები არიან, გადაწყვიტეს, რომ ეს არის ჩვენი ტრადიცია სუფრის დამთავრებისა და ასე თქვა, თვითონაც ამას შემოუერთდნენ და ყველამ როგორ გამოგვიყვანეს მდგომარეობიდან. რა თქმა უნდა, სინამდვილეში საქმე იყო სრულიად სხვანაირად. დიახაც გამოიყვანეს მდგომარეობიდან, მაგრამ ესენი ძალიან კარგად მიხვდნენ, რაც მოხდა. და მოხდა იაპონური კულტურისთვის მომაკვდინებელი რამ, რომ იერარქიით მაღალ ადამიანს სასიკვდილო შეურაცხყოფა მიაყენა იერარქიით დაბალმა, ამ შემთხვევაში არათამადამ.
და იმისათვის და თან სტუმრების წინაშე. რის მერე იმ თამადა საწყას ჰქონდა ერთადერთი გამოსავალი ხარაგირის გაკეთება. Და ამათ გამოიყვანეს მდგომარეობიდან. ანუ გაისულელეს თავი, ვითომ ვერ მიხვდეს სიტუაციას და ასე ვთქვათ, მოახდინეს ამ სიტუაციის განმუხტვა. და იაპონური ასე ვთქვათ, გაგებით ის თამადა ამათთან ძალიან დიდ ვალშია, რის შესახებაც ცხადია არ იცის. მადლობთ. ჯორჯიან ამერიკანელოის წარმოგიდგენთ გადაცემას ქუჩის აკადემია.